პარკინგის მოწესრიგება ისეთ რომ მიღებულია გადაწყვეტილება ზალიკოს მიერ და ჩვენი გუნდის მიერ რომ სიტი პარკი დედაქალაქში აღარ იქნება და ოპერირებას პარკინგების და მიმართულებით გასწევს ისეთი კომპანია რომელიც შექმნის საპარკინგე ინფრასტრუქტურას და მინიმუმ გააორმაგებს როგორც მრავალსართულიანი პარკინგებით ასევე დამატებითი პარკინგების შექმნით ასევე ჩვენ ვისაუბრეთ ახლა ტრანსპორტზე და რა თქმა უნდა მთავარი ორიენტირი ქალაქში უნდა იყოს ფეხით ან